ეროვნული ბანკი არ მხოლოდ საკეთო საბანკო დაწესებულებაზე, არამედ მთლიანად საბანკო ჰოლდინგზე განახორციელებს ზედამხედველობას, ასევე SEP-ს მიეცა უფლება მიიღოს ნებისმიერი საჭირო ინფორმაცია განახორციელოს კონსოლიდირებული ზედამხედველობა აუცილებლის შემთხვევაში მოსთხოვს ჯგუფში შემავალი ბანკის და სხვა იურიდიული პირების გამიჯნა გამოიყენოს მათ შორის ფინანსური თუ სხვა ტიპის სანქციები. ესე უცბად გამოაცოცხლა სიტუაცია საახალწლოსა და გიდღეების შემდეგ, ექვსთვიანი მუშაობის შემდეგ პარლამენტის მიერ მიღებულ კანონზე რა ეფექტს ელოდება საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე. Mas მასპინძლობთ საქმიან დილაში და სარგებლობ შემთხვევით და პირადად ულოცავ ყველა დღესასწაულს ერთად. დიდავშიდოს ბატონო ირაკლი. მოგესალმებით. მოგესალმებით გიორგი. რა ის კონდათ გათვლა რომ ესე შეაჯანჯღარეთ სიტუაცია საშობაოდ და გააკეთეთ ესეთი განცხადება პირდაპირ რომ პრინციპში უნიშნულოვანესი კანონპროექტია ჩვენი სასაუბრო ერთ-ერთი მთავარი თემა ეს გახავთ მაგრამ ხო მართალია ხა წინა საახალწლოდ იყო ჯერ კიდევ ხო იქიდან მოყოლებულია მონიშნული ამბავი გისმენთ ბატონო ირაკლი ნუ ეს დიდი ხნის მუშაობის რეზულტატი იყო უბრალოდ ჩვენ ველოდებოდით რომ ხელს მოაწერდა საქართველოს პრეზიდენტი ამ კანონს უბრალოდ სრულ ლეგიტიმაციას პრეზიდენტი მოაწერა ხელი და მეორე დღეს გავაკეთებ ეს განცხადება ეს კანონი 6 თვე მუშავდებოდა ჩვენს კომიტეტში და ამას წინ მთელი რიგი ღონისძიებები უძღოდა ჯერ ერთი ჩვენ გვინდოდა რომ დაგვესრულებია პროცესი რომელიც კარგახანია მიდის ზედამხედველობის გაძლიერება საფინანსო სექტორზე იმიტომ რომ მოსახლეობის მხრიდან ბიზნეს სექტორის მხრიდან სულიყო პრეტენზიები რომ არაპროფილური აქტივების ფლობასთან დაკავშირებით არის პრობლემები მოსახლეობა გამოთქონდა პრეტენზიებს რომ ფინანსების ცდომასთან დაკავშირებით გარკვეული პრობლემები არის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით პრობლემები არის არის პრეტენზიები კომერციული ბანკების და საკრედიტო დაწესებულების მხრიდან მათთან დაკავშირებით რომ გარკვეულ სესხებთან დაკავშირებით არის პრობლემები და ასე შემდეგ უამრავი სახის და ტიპის პრეტენზიები იყო ასეთი პრეტენზია მათ შორის სანამ სწორედ რომ წინა საახალწლოდ ჩვენ მოვისმენთ ლაშა პაპაშვილისგან რომელიც ამბობდა რომ ბანკები ისე არიან გაზრდილები რომ სხვა ბიზნესებს განვითარების საშუალება აღარ აქვს და ისინი პრინციპში მთელ ამ ბაზარს ითვისებენ და არიან გიგანტები მოკლედ ბევრნაირი არამოქმედი ბანკები ყოფილი ბანკები რომ ამას ამბობს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თქვენთვისაც მისი ნარატივი იყო ამოსავალი წერტილი როდესაც ამაზე ბატონო ლაშა ალბათ თავის მოსაზრის გამოცდილი ადამიანია, გამოცდილი ბანკირია და გამოცდილი ბიზნესმენია. ის თავის მოსაზრებას ვეფიქრო, რომ ჩამოაყალიბებს და ბიზნეს ასოციაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და მასაც ექნება ეს წინადადება და ნახავ რა სახის არის, მაგრამ აქ ამ ეტაპზე ამაზე არ იყო საუბარი და მე ვფიქრობ გარკვეულ კეთაც იქნება და მე არ გამურიცხავ რომ ჩვენ მოვიცავეთ კიდევაც გარკვეულ წილად მაგრამ მე ჯერ არ მენახავს ბატონო ლაშას წინადადება გარკვეულ წილად ჩამოყალიბებული ნახავ აქ იყო საუბარი დაგროვილ პრობლემებზე რომელიც ამ სექტორში არის და ამ ის გამოხმაურება იყო 5 თუ 6 თვის განმავლობაში აქტიური მუშაობა იყო ჩვენ კომიტეტში და ორი მიმართულება გვინდა მოგვეცო. ერთი არაპროფილური აქტივების ფლობა და ზედამხედველობა და მეორე ჩვენ ცენაზე რო თქვა საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილზე ზედამხედველობა. და ასევე კიდე თუ თქვენ ქონიათ შეხება, აი გარკვეული ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ბანკში მიდიოდნენ, ამბობდნენ რომ აი ჩვენ სესხი არ მოგვეცა, მაგრამ ჩვენი ბიზნესი ინანდება ბანკ ვა არა მიითვისა და რაღაცა წინადადება განავითარა და შეიძლება ვიღაცას ესეთი რაღაცა მოესმინა ბევრიო თქვენ ძანებთ ხო მენეჯმენტო და ასე აი სამივე მიმართულებასთან დაკავშირებით ჩვენ ვიმუშავეთ ეს იყო ერთობლივი მუშაობა ბუნებრივია მთავრობის ინიციატივა ეროვნული ბანკის ჩართულობა და კომიტეტის შიგნით აი მე სიტყვაც მაქვს გამოყენებული სკრუპულოზური მუშაობის შედეგი იყო ეს კანონპროექტი რომელიც დავასრულეთ და სამი მიმართულებიდან გამომდინარე 6 თვე მარტო კომიტეტში წინარე სამუშაოები თვით თუ არა ბატონ ირაკლი რომ ამ სამ მიმართულებაზე ამ ეტაპისთვის ყველაფერი მოიცავით იდეალური არაფერი არ არის მაგრამ მე მინდა ერთი რამე გითხრათ ამ მიმართულებით ეროვნულ ბანკს 2015 წელს წინახელმძღვანელობის დროს გამოცემული ჰქონდა გარკვეული განკარგულება რომელიც არაპროფილური აქტივების გამიჯნა ითვალისწინებდა ბანკისგან მაგრამ
თქვენ მოგეხსენებათ ბანკისგან გამიჯნა მოხდა, მაგრამ რეალურად არ იმუშავა მიმართულება, იმიტომ რომ ბანკებისგან თითქოს ეს არაპროფილური აქტივები გამიჯნა, მაგრამ თვითონ ბანკებიც და ეს არაპროფილური აქტივების ერთი ჰოლდინგის ქვეშ მოექცა. ჩვენმა კანონპროექტმა მიცა საშუალება ეროვნულ ბანკს, რომ ჰოლდინგში შემავალ ნებისმიერ სუბიექტზე მიიღოს ნებისმიერი ინფორმაცია და ზედამხედველობა განახორციელოს ყველა ამ სუბიექტზე, რომელიც ჰოლდინგში შედის. ეს არის, მე კონკრეტიკაში არ შევალ, მაგრამ თქვენ მოგეხსენებათ, შეიძლება იყოს იქ სამედიცინო ობიექტი, შეიძლება იყოს იქ იგივე სადაზღვო ობიექტი, შეიძლება იყოს იგივე დაწესებულება სასწავლო. დეველოპერი, სამშენებლო და ასევე. კონკრეტიკაზე არ შევალ, რომ რაიმე მიმართულებით ჩვენ წავიყვანოთ ვექტორი, მაგრამ ნებისმიერი ობიექტი თუ დაწესებულება, რომელიც ამ ჰოლდინგის ქვეშო, მათ შორის კომერციული ბანკი ბუნებრივია, ყველაზე მსხვილია ხო იქ, რომელიც შედის ამ ჰოლდინგის ქვეშ, მოექცევა ეროვნულ ბანკის ზედამხედველობის ქვეშ და ეს ამ კანონპროექტში ჩვენ ჩადებული გვაქვს. ამ მიმართულებით წავედით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ თვალსაზრისით პარლამენტმა ეს ნაბიჯი გადადგა. ეროვნულ ბანკს ამ თვალსაზრისით ფუნქციები გაუმჯობეს და ზედამხედველობის ყველა ბერკეტი მიეცა და პარლამენტმა ეს გააკეთა. ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ უამრავი წერილი ამ თვალსაზრისით ჩემთან შემოდიოდა, ათობით და არ მინდა ხასობით თქვა, მაგრამ ყოველდღე რაღაცა მიმართულებით ეს წერილები იყო და ამ თვალსაზრისით ჩვენ ვიმუშავეთ. კიდევ ერთხელ მინდა პირველ რიგში ეროვნულ ბანკთან ვიმუშავეთ, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი დაინტერესებული იყო ამ თვალსაზრისით, მთავრობის ინიციატივა იყო, სხვანაირად ეს არ მოხდებოდა ამ სამ, ასე ვთქვათ, სუბიექტებმა ერთად მთავრობა, ეროვნულ ბანკი და უპირველეს ყოვლისა პარლამენტმა, ანუ პარლამენტი არის ზედამხედველი ეროვნულ ბანკს და სხვანაირად შეუძლებელი იყო ერთად გავაკეთეთ ეს პროექტი. გამოიყენებდი თუ არა ესეთ ტერმინს, ბატონო ირაკლი, რომ დღეს ეროვნულ ბანკს ამ კანონპროექტის სრული, ამ კანონის უკაცრავად სრული ლეგიტიმაციის შემდეგ აქვს კარტ ბლანში სრული. მე ვიტყოდე ეს დეფინირება არის უკვე მე ესეთ რამეს ვიტყოდე დღეს. ბურთი დღეს ეროვნული ბანკის მოედანზეა. ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, რომ ეროვნული ბანკი, ეს რაც პარლამენტის ძალაშია, პარლამენტის ფუნქციებში იყო, ეროვნული ბანკისთვის მიგვენიჭებია ლეგიტიმაცია ამ თვალსაზრისით ზედამხედველობის კუთხით, არაპროფილური აქტივების მიმართულებით, ფლობის ზედამხედველობის თვალსაზრისით ეროვნულ ბანკს ეს მიეცით. ეროვნულ ბანკმა ხა პირველი კვარტლის განმავლობაში უნდა გააკეთოს ყველანაირი პროცედურები, ხო ხა მას სჭირდება თავის პროცედურების გამოშვება და ნორმატიული აქტები და ამავდროულად ეს უნდა გააკეთოს მან და ამ თვალსაზრისით პარლამენტმა მას ყველანაირი უფლებამოსილება გააკეთა. ეროვნულ ბანკს თავისი უფლებამოსილების ფარგლებში ესეთი აქტები გამოსაცემი ექნება და ფიქრობ ისინი მას გააკეთა. მიუხედავად იმისა, რომ ლეგიტიმაცია ზედამხედველობაზე გაუზარდეთ, გამოიყენეთ თუ არა პარლამენტის აუდიტორიები და კომიტეტები, თქვენი კომიტეტი იმისთვის, რომ კომერციულ სექტორთანაც ქონოდათ კონსულტაციები. ეს არ არის მხოლოდ კომერციული ბანკები, ბატონო ირაკლი, თქვენ აღნიშნეთ ის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ ეროვნულ ბანკს არასდროს აქამდე არ ქონია ის ლეგიტიმაცია, რაც აქვს დღეს, არასაბანკო დაწესებულებებზე მას აქვს ზედამხედველობის ასევე სრული უფლება. მადლობა ამ კითხვისთვის. მინდა გითხრათ, სწორედ ეს შეუძლებელი იქნებოდა აქ იყო საბანკო ასოციაცია ჩართული და ყველა ვინც ამ სექტორთან მიმართებაში არის შეხებაში და მეორე მიმართულება, რომელზედაც ჩვენ ზედამხედველობის გაძლიერება დავავალეთ ეროვნულ ბანკს და პასუხისმგებლობა მან აიღო, ეს არის ასე ვთქვათ არასაბანკო ნაწილი, ეს არის მიკროსაფინანსო სექტორი და უფრო კიდე სადაც ზედამხედველობა არასდროს ამ ქვეყნის ისტორიაში არ განხორციელებულა, ეს ტერმინს ვიყენებ მე, საფინანსო სექტორის არასაბანკო ნაწილი. ან ყველა ეს სუბიექტი, რომელიც მოსახლეობისგან ზედამხედველობის ფულადი რესურსების მოზიდვას იყენებს, ხო? ეხლა მიკროსაფინანსო სექტორი გარკვეულწილად რეგულაციაში აქამდე იყო, რა თვალსაზრისით ეხლა, ნუ ყოველ შემთხვევაში ეროვნული ბანკისგან, ეროვნულ ბანკს იქ საწესდებო კაპიტალთან დაკავშირებით ინფორმაცია ჰქონდა, რა ზომის ესხებს გასცემდა, ვიცოდეთ და დააშენეთ. აქ ეროვნულ ბანკს უკვე ვალდებულება აქვს, რომ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ზედამხედველობა თითქმის იგივე ტიპის გაუკეთოს, როგორც კომერციულ ბანკებს და უკუდიტნეს ვამბობ. ეს არის ლიკვიდურობის კოეფიციენტები და დააშენეთ. მთელი სექტორი არის და მთელი სეგმენტი არ ატიპის ზედამხედველობა უნდა განხორციელდეს, იმიტომ რომ ჩვენ უკვე გარკვეული ინფორმაციები ჰქონდა, რომ პრობლემები მიკროსაფინანსო სექტორშიც არის.
I am a little bit of a problem. Da am mokhalakhebs molaqirdeba kide ertkhlo meoreb kho zadamkhvedoloba ganxortsildeba es aris aset shemtkhovashi eronul banks upleba ekneba ro zadamkhvi diskretsia ekneba ro zadamkhvedoloba akats ganxortsilo akats garkvul shezgudobebi legitimatsias kho ar misets matchoris iset piramidul strukturebs romelits sapinos sakartvelos magalit rom ganixo tavidanve ganzirulia sabolo jamshi I'm going to go to the bank. Dres eronuli bankia pasulisgebel. Tu shemeshala baton irakli amis. Ak akande erti iqo, magram meore sakitxi eronuli banki dres tu daukudebit, ai qoldghe ar vambob, magram sistematurat aketebs ganzkhadebs da sakartvelos mosakhleobas moutsodebs, rom გაუფრთხილდნენ ყველა ანტიპის ორგანიზაციებთან ურთიერთობას. კი, პრევენციული განცხადები უამრავი. განცხადები, ამას ბატონო. ბატონო, ბატონო, განცხადების მიღმა რა ბერკეტი ხდება? ეროვნულ ბანკს აქამდე ბერკეტი არ ქონდა. ხოდა ეხლა რა უჩნდება ის, რომელიც თქვა, ანუ დამატებით რეალურად თუ კი მას ლეგიტიმურად ვამბობთ, რომ ის გარკვეულ წილად ხდება პასუხისმგებელი ამ სფეროზე და ამ მიმართულებაზე, რომელიც აქამდე საერთოდ არაფერ შეერთდებოდა, ანუ არანაირი დამხედველობა მასზე არ იყო. დღეს უკვე პასუხისგებელი გამოკვეთილია, მაგრამ რა შეუძლია მან გააკეთოს? მას შეუძლია რომ მოსხოვოს პასუხი, მას შეუძლია განახორციელოს ზედამხედველობა, შეუზღუდოს ფუნქციები და ასე შემდეგ ყველა იმ ტიპის ორგანიზაციას, რომელიც მოსახლეობის გამოძიებას განახორციელებს, მენეჯმენტთან დაკავშირებული თემები იქნება და ასე შემდეგ. ამის დისკრეცია ეროვნულ ბანკს ექნება და სხვა სტრუქტურებსაც, რომელიც ამასთან დაკავშირებული იქნებიან. მაშინ აქვე ვიკითხავ სავალუტო ჯიხურებთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის აქტივობაზე, რომელმაც დაიწყო უკვე აქტიურად ამ საკითხის შესწავლა და დაევალებათ მომავალში უკვე თავად ამ საავადმყოფო ჯიხურებს დააკვირდებიან, რამდენად იქნებიან ინფორმირებულები მათი მომხმარებლები ამ შემთხვევაში და ასე შემდეგ. ესეც ამის ნაწილი და გაგრძელება თუ კიდევ რამე დამატებით? Ну, ეხლა საავადმყოფო ჯიხურები ასეთი ტიპის ზედამხედველობა არ არის, მაგრამ ну, იქ ეროვნულ ბანკს აქამდე თუ თქვათ ფულის გათეთრებასთან დაკავშირებული საკითხები ქონდა, ეხლა იქ არის თქვათ იგივე დახურვასთან დაკავშირებული საკითხები, ინფორმაციის გამოთხოვასთან დაკავშირებული საკითხები და სხვადასხვა ტიპის ზედამხედველობითი თემები, რომელიც ნუ იგივე ტიპის არ არის, როგორც თქვათ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს და შემდეგ, მაგრამ აქაც გაუფართოვდა წრე ზედამხედველობის რომელიც სექტორი მოიქცა ზედამხედველობის ქვეშ, რომელიც რომელსაც მანამდე ახლა ძალიან ბევრი სხვა წინაპირობები ძალიან დამაზიანებელი რა. იქიდან გამომდინარე პარლამენტის საკომიტეტო თავმჯდომარესთან არ არის მაინდამაინც. იქიდან გამომდინარე რომ თქვენს წინაშე ეროვნული ბანკი პასუხისგებელი, თქვენ გაუჩინეთ მას კიდევ დამატებით ვალდებულებები კანონით. ეროვნული ბანკის სტაფის შემადგენლობის რაოდენობა, ის თქვათ მოცულობა, რომელთაც საქართველოსია წარმოდგენილი, ამ დამატებულ სამუშაოს როგორ ფიქრობთ, გაუძლებს თუ რამე სიახლეებს უნდა ველოდოთ? თქვენ უნდა გაიხსენოთ წინაპირობა ამასთან დაკავშირებით და ერთი მომენტ შეგახსენებთ გასული წლის. გახსოვთ თქვენ რომ ეროვნულ ბანკს დაუბრუნდეთ ჩვენ ფინანსური ზედამხედველობის აგენტი. დიახ. გახსოვთ. და კანონი ინიცირებული იყო, ხო? მაშინ ჩვენ თქვით ესეთი პირობა, სავალუტო ფონდის მოთხოვნა და ჩვენ უბრუნდეთ ეროვნულ ბანკს ფინანსური ზედამხედველობის აგენტოს და ამავე დროს აყენებთ ესეთ საკითხს, რომ ბანკი უნდა იყოს ვალდებულება, რომ განახორციელებს ზედამხედველობას საფინანსო სექტორის არასაბანკო დაწესებულებაში. ეს პირობა თქვი მაშინ და ჩვენ მას პარლამენტმა შეგვეთეს. ჩვენ ეს გვინდა, იმიტომ რომ
სხვა რეგულატორი ამ ქვეყანას არ აყავს. ჩვენ ერთი რადგან დღეს რაპასო აი იყო თუ რა ამაზე კონსულტაციები ჭირდებათ. ეხლა მე კიდე ერთხელ მინდა ხაზე გავუსვა. როგორ წარმოგიდგენია თქვენ ჩვენ ამ პროცესს მათ გარეშე გავაკეთებთ ეროვნული ბანკის სრულჩართულობა. ამ კანონის ინიციატორი მთავრობასთან ერთად ეროვნული ბანკია. ეროვნულ ბანკთან ერთად მოხდა. ამ კანონში ჩართული იყო ბატონი განეტაძე, ამ კანონში ჩართული იყო ბატონი მურთაცკი კორეა, რომელიც თავარი ზედამხედველია დღეს და მათთან ერთად მოხდა ეს. სრული სინქრონიზაცია გვაქვს მათ. და რა ინფორმაციას ფლობთ, რამდენად დაჭირდებათ მათ გაზრდა გაფართოვება ამ მე არ გამომიწყე ხეთ მე ვფიქრობ რომ მათ ამ ეტაპზე განსაკუთრებული შტატების დამატებას თუ ფიქრობთ თქვენ არ მომონა თუ დაჭირდებათ ხე ნორმალი არის სრულად დამოუკიდებელი მათ ამ დამოუკიდებელი ბიუჯეტი და არ მომონა რომ რამე დამატებითი თქვათ ცვლილებები მათ თავიანთ კონსტრუქციაში საბიუჯეტო ან ეროვნული ბანკის საშტატო განაკვეთში ჭირდებოდეთ იმიტომ რომ ვფიქრობ რომ კვალიფიციური და თუ სადმე არის ეს კვალიფიციური შტატები, კვალიფიციური კადრები ეროვნული ბანკის წეახში არის და ჩვენ და სხვათაშორის ტრადიციულად ეს მოდის და ჩვენ ამას განსაკუთრებით უფრთხილდები და მე პერსონალურად მინდა გითხრათ 20 წელიწადია ამ სექტორში მუშაობ, განსაკუთრებით 25 თითქმის. ამიტომ ვიცი რა ვინარიანი იქნება დარწმუნებული ვარ და ერთი რამე მინდა გითხრათ. საქართველოში სხვა რეგულატორი არ არსებობს, თქვენ კითხავს უბრუნდებით. ვინ უნდა განახორციელოს რეგულაცია ამ სექტორში? ამ იქ სადაც თითოეული ჩვენი თანამემამულის ფულის მოზიდვა მიმდინარეობს. ხო და ჩვენ ხვდებით, რომ ყოველდღე გვესმის, ხო ჩვენ სადღაც მოზიდვა, სადღაც რაღაცა პრობლემა შეიქმნა, ვიღაცები სადღაც ფულს იზიდავენ, მიკროსაფინანსო სექტორში სადღაც პრობლემა შეიქმნა, რომელიღაცა შეპესებს სადღაც პრობლემა შეიქმნა, ადამიანები, გაჭირებული ადამიანების კიდე პრობლემა, ვინ უნდა განახორციელოს? ერთადერთი რეგულატორი ამ ქვეყანაში არის ცენტრალური ბანკი და მათ მივეთ ჩვენ დამატებით უფლება პარლამენტს რაც შეეძლო. თავრობასთან და იგივე ეროვნულ ბანკთან ერთად. მათ მოედანზეა დღეს ბურთი და მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა გააკეთონ ყველაფერი ამისათვის ჩვენი თანხმობით და ჩვენი დახმარებით. ეხლა მე რა უფლებები მაქვს კიდე ამასთან დაკავშირებით? ერთი რომ მაქვს კომიტეტი, ან კომიტეტის ხდომები, კომიტეტის მოსმენები, სადაც ჩვენ ამის ასე თქვათ ზედამხედველობას გავაკეთებთ და მოსმენებს. ბოლო კითხვა თან იმის ფონზე, რომ ჩვენ არც 2017 წლის ბიუჯეტის შესრულება გვაქვს და ბოლომდე ვერც 2018 წლის ბიუჯეტზე ვსაუბრობ პატონინაკლ, მაგრამ ჩვენ ბოლო კითხვა ეხება დღეს ავტომატურ დაბრუნებას. თემა რომელიც გაირჩა თქვენი დამოკიდებულება მაინტერესებს და ასევე გაჟღერდა დღეს თემას გავაგრძელებ ავანსის დღეგეთი დაბეგვრის თემა რომელმაც სამთავრობო გუნდშიც იყო ასთასო და სხვაობა ამ თემაზე მე ხო შეიძლება ამას ძალიან ჯანსაღად ვუყურებ პირიქით მომწონს როცა არის ჭიდილი და არ არის აუცილებელი რომ ყველა ერთ ჯგუაზე იყოს მაგრამ კომპანიებმა ღიად განაცხადეს რომ ავანსის დღეგეს დაბეგრო მათ გარკვეული პრობლემები შეუქმნა თქვენი მოსაზრება თვითონ დღეგეს დაბრუნების თემას ვუდგები პოზიტიურად. ოკეი. ერთი ბიუჯეტთან დაკავშირებით მინდა გითხრათ ორი სიტყვა ამ თვალსაზრისით და ჩვენს მოქალაქეებს მინდა შევახსენო ერთი რამ. წელს უყურებ პოზიტიურად 2018 წელს რატომ? ცოტა უკანწავალ რა 2017 წლის დეკემბრის დასაწყისში ჩვენ გავაკეთეთ შესწორება 2017 წლის ბიუჯეტში, სახელმწიფო ბიუჯეტში და 300 მილიონზე მეტით გავზარდეთ 2017 წლის ბიუჯეტზე. რეალურად ეს იმას ნიშნავდა, რომ პრაქტიკულად 2018 წელი ძალიან კარგი სტარტით უნდა დაიწყოთ. ეს ის თანხებია, რომელიც პრაქტიკულად ინფრასტრუქტურას და ამავდროულად მოხვარდება 18 წლისთვის იქნება ინფრასტრუქტურულ ობიექტს ინფრასტრუქტურის მიმართულებით, აი ყველგან ძალიან მნიშვნელოვანი ზრდები და სტარტი. ეს პრაქტიკულად ამისთვის იყო და ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ, ამიტომ 2018 წელს იქნება მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული ობიექტების პრაქტიკულად. ხო, მაგრამ 2018 წელში იქნება ძალიან კარგი ზრდები ამ თვალსაზრისით. 300 მილიონი გაზარდა ეს ამ წელიწადს კარგ სტარტს გასცემს. ეხლა რა შეეხება 2017 წლის შესრულებას, პრაქტიკულად შევასრულეთ 120 მილიონზე მეტით, 120.1 მილიონით არის გადაჭარბება შემოსულობებში. თქვენ გლობალურად პრაქტიკულად ეს გვაქვს 1 იანვრის მდგომარეობით, ეს მინდა იცოდეთ თქვენ.
დაზუსტებული ციფრები მექნება დაახლოებით 18-19 იანვარს გვაქვსა, მაგრამ 1 იანვრის გამარებით არის 121 მილიონით მეტი. ხაზინა მომცემს ამ ციფრებს დასკვნით ბრუნები და ასე შემდეგ ქვია ამას, მაგრამ 18-20 იანვრისთვის მექნება, ამიტომ შემოსულობების კუთხით 2017 წლის ბიუჯეტი შესრულებულია აქ წერტილი. შეგვიძლია დავსა. ხარჯები როგორ არის გაწეული, ამ ციფრები მექნება, რომ შემოსულობები პრობლემა არა. რაც შეიძლება დღეს დავგეთ. დიდი არის ძალიან კარგი. ეგ ისედაც ბრუნდებოდა, მაგრამ გარკვეული ვადა ქონდა ამას და აღშემო. რაც ფინანსთა მინისტრმა გააჟღერა, არის ძალიან კარგი. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ პრაქტიკულად ლიკვიდური აქტივები ამ ორგანიზაციებს, კომპანიებს გაერთდება სწრაფად. ეს სწრაფად თავისივე თანხები, რომელიც ხაზინაში იყო აკუმულირებული და გარკვეული დაგვიანებით ღებულობდნენ გარკვეული პერიოდულობით, 5-6 დღის გან 5-6 სამუშაო დღის განმავლობაში, მათ საუბარია დაახლოებით 500-დან 600 მილიონ ლარამდე, ხო? ეს აქტივები ამ ორგანიზაციებს დაუბრუნდებათ 5-დან 600-ზე. ეს იმას ნიშნავს, ამან ამ ორგანიზაციებმა შეიძლება დამატებითი აქტივ დავატებით, ბიზნეს გეგმა დავატებით, დაგეგმა შეასრულოს, ხო? Ну, ჩვენ უნდა ჩავთვალოთ, რომ სისტემაში ჩვენ შეუშვით ბიუჯეტში და ავასის დაგეგმა და დავასრულოთ. ავასთან ნაკიბროს დაკავშირებით, იცით, მათაც პრობლემები აქვთ გარკვეულწილად, მაგრამ მე ფიქრობ, რომ დიზაინი ამ თემის გადაწყვეტის ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. ვიფცი ამ თვალსაზრისით და ამიტომ მე ფიქრობ, რომ გარკვეული დრო დაჭირდება, რომ ეს თემა გადაწყვეტისკენ წავიდეს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რაც შეეხება პირველ თემას, აქ მე ფიქრობ, აქ ორი აზრი არ არსებობს და ახლოს მე ჩემი აზრით 500-დან 600 მილიონი დამატებით ლიკვიდური აქტივები ბიზნეს დაუბრუნდება. ირაკლი კოზანაძე, პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე და ახლობით როგორც ვარაუდობდით კიდევაც, ხო, 20 რიცხვისთვის კიდევ აქტუალურდება თემა გასული წლის ბიუჯეტის შესრულებისა, თუმცა წინასწარი ინფორმაცია საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ სხვა საინტერესო თემებთან ერთად უკვე ბრძანა.